ანიო! სალამი ბავშვებო. დღეს ფიზიკის ორივე ადმინი ვართ აქ და ორივენი ერთად გადავიღებთ ვიდეოს. ანა და ანა. ეს ვიდეო გადაგვიღო, ჩვენ გამოვიდეთ დიდი დრო. გავძერით 4 დღეს რომ არ გვენახა კლიპი. Live. კი, ეს სასაცილოა. კი, ეს მაზოხიზმია, მაგრამ არა, ჩვენ გვინდა გადავიღოთ პირველი რეაქციის ვიდეო. ქართული ვერსია. ხო, იმიტომ რომ სულ უცხოელებია და ქართულად არ უნდა იყოს. და თუ ძალიან ვიწირავთ, მაგას არ რეაქცია ხო, ეს ჩვეულებრივი ემოციაა. ხო. ისიც კი არ ვიცით ბოლომდე ვინ იღებს კლიპში მონაწილეობას, იმიტომ რომ და ვინ არა. ხო, რაღაც ცუდი ინფორმაცია შემოგვივიდა, თითქოს ყველა არ იღებს. თან დღეს დილის ძალიან ცუდად. ხო, დღეს ბოლომდე ვართ ექსოს სტილში, ჩვენ გულში ექსო. ვაიმე დავიწყოთ. არ ჩართო. ხო, ოკეი, კაი. კაი, მოიცადე. ეგ ბიჭი რაღაც არ ასწორია დედამიწაზე. უცნობი ობრაზი მეტყვა. ხო. მეთქი. ცდილობს დაეთანხმოს ბიჭი. ვიღაცა მკიცება. მაგრამ მოხდება ეს ერთი ცალი. ფაში დაწვა. რა განიზედა ბოლოს. ყველანი მხედიან, მაგრამ სადღაც ყველას ვერ ხედავ. კაია, კაი. აუ, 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 კაია, კაია, ე, კი. მე ეს იცი. აუ. აუ, რო გაგიტაცეს ახლა მან. აუ, ეგ საერთოდ მეგონა რაღაც. მაგრამ აქ ცოტა ცოტა უფრო ადამიანი ყავს ვეღარ იღებენ. ეს აქ თელზე მაშინ შედის. აი, მაგის ფოთლი რომ მგონდა იყო. ძალიან დიდი მომიწია. ხო, ბექენი ჩემი ასე არა. კაი, უფრო ცოტა ახლოს არის ჩემთან მაგრამ. ეს რომ იცი როგორ მოხდება ღმერთო. აუ, ყველანი არ არის კლიპში. კაი, საერთოდ. ო, ეს ჩემი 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 არის კი, კი. აი ხელი. ო, ეს მაგარი იყო. არა, ეს არ უნდა დავთვალო. უსამართლობა. აა სად ხარ ეს უკვე კრიტიკისთვის? აი, ისე მე დავიწყო. რისთვის? კრიტიკისთვის. ოკეი. კაი, შენ ამას ვერ ეგზნობდი, მე ეხლა უნდა დავიწყო. სად არის ჩემი ბიჭი? ჩემი ბიჭი იყო. შენი ბიჭი კი იყო და ვა, მოკლედ, პირველი კი ყველანი მღეროდნენ, მაგრამ სად იყო ყველა? აქ დილა აუცილებლად უნდა ყოფილიყო. ვაფშე ყველა უნდა ყოფილიყო და ბოლომდე ვერ არა, რაღაც სამი ადამიანი ამოარჩიეს, დილა უნდა ყოფილიყო. მეოთხე მაი. ჩემი ქალი მარტო დატოვეს. ეს მგონი იყო მარკეტინგული უფრო. აი წარმოგიდგენია ყველაზე პოპულარული ვინც არიან, ისინი ჩაღარეს და პროსტო ჩანელი რატო არ ჩაგდეს, არ ვიცი. ჩანელი გადაღებებზე იყო ასე სადღაც. ხო და იგი სადღაც ის კადრის მიღმა. არა. მოკლედ გული ამოვარდნას მაქვს, თანც 4 დღის შემდეგ ვნახეთ კლიპი და ეს ძალიან დიდი დოზაა მართლა. კი, აი მართლა არ ვიცი როგორ გავძელი 4 დღე, თან ჩვენ წინავადი დღე ვიყავით კორეულ ფესტივალზე. იქ მართლა, არა, ის ორი დღე კი გავიტანდით. იმიტომ მართლა არ გვქონდა იმის, იმიტომ რომ რამეს გვიწვის გავყურებდი, ესეც მივდიოდით სახლში, მაგრამ გუშინ სპეციალურად არაფერს არ ვუყურებდი. თან წარმოიდგინეთ საიტებზე რო იდება, ვაიმე ეს არის, ვაიმე აბა გავძელი. არა, ეხლა მაგას ვერ გავძებ შენს. ეს იყო პირველი რეაქციის ვიდეო. იმედია მოგეწონათ, მოგეწონებათ. გვითხარით, კიდე გადავიღებთ ყველაზე რომელიც გამოეხლა მეც ნაყვები გვიქნება იმას რა თქმა უნდა ვეღარ გადავიღებთ. კი, იმიტომ რომ პირველი რეაქცია მაინც ხო, ეხლა გამოდის მგონი Un21-ი, ან ვინერი. ნუ მოკლედ 21 რიცხვში, მაგრამ შემდეგ კვირას თუ ამ კვირას აღარ მახსოვს, თარიღი ველოდებით VIPS. ეს ეს ქვია, აა, ველოდებით ზეუს ძალიან. მოკლედ VIP-ში ვერ ვყავდი უფრო სხვა სიფეთქები არის. კი. მაგრამ მაინც ერთი ხვეწ ხვდები. მაგრამ მოკლედ. ველოდებით თქვენ შეფასებებს, იმედია მოგეწონებათ, ეს მაინც პირველი მცდელობა იყო, ასე ვთქვათ. ხო, თუ ძალიან ემოციური ავიყავით ბოდიშით, ეხლა ყველაფერს ვერ გამოვაშკარავებდით ეკრანებზე. ხო, მაინც ეს ხო, ეგეც არის. ხო და მოკლედ დამშვიდობთ დროა, ხო? ანიონ. აი.